BMG საქართველოს ტურისტულ ინფრასტრუქტურას ძალიან მალე კიდევ ერთი და სხვა შორის ძალიან ბევრი მიზეზით გამორჩეული და განსხვავებული ლოკაცია ემატება. კორპორაცია ქინძმარაულმა შშმ ტურისტებისთვის ადაპტირებული ტურების შეთავაზება და დამკვიდრება გადაწყვიტა. სრულად გამართული კომპლექსის, ანუ მთელ კომპლექსია საუბარი. ადაპტირებისთვის კომპანიას რამდენიმე $1000 ინვესტიცია დასჭირდა, თუმცა ჩვენ რასაც გადავხედეთ და მიზეზი დღევანდელი თემის არის ის, რომ სტუმრებს არც გასული წლის შედეგები თუ ჩიოდნენ, ჯამში 2017 წელს მხოლოდ კორპორაცია ქინძმარაულს 46000-ზე მეტი ტურისტი ეწვია. რას ცვლის და უპირველეს ყოვლისა რატომ ცვლის კომპანია პრაქტიკულად უკვე ზეგიდან ამ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურას, ამაზე ვისაუბრებთ. ჩემს მიერ დაანონსებულ სტუმართან ნუგზარ ქსოვრელი კორპორაცია ქინძმარაულის გენერალური დირექტორი არის ჩვენთან ერთად. მე მას მივესალმები და წარმატებულ დღეს ვუსურვებ. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ გადაგაწყვეტინა და გისმენთ პირდაპირ კი ბატონო. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ, მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის, მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი ფორმატი გაქვთ, მე აქამდე არ მომეცას შესაძლებლობა რომ უბრალოდ ეს მეთქვა თქვენთვის. ბევრი რიგებას მეკლათ. იმედია ჩვენ მზად ვართ, უბრალოდ მინდა გითხრათ რომ საქართველოს აუცილებელია და არაერთი ესეთი გადაცემა, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე რომ აუცილებელია ბიზნეს ტელევიზიის არსებობაც, ალბათ ძალიან კარგი იქნება და ძალიან შეუწყობდა ხელს ეს ზოგად განათლებას ქვეყანაშიც და იმ ერთეულებს ბიზნეს ერთეულებს მალე მივახტა. გადავიზარ ხო გისმენ ანაბოდში. პრინციპში გავებარებ შენს კითხვას, იმიტომ რომ როცა თქვენს და თქვენი გადაწყვეტილების შესახებ ინფორმაციას ვეძებდით, ძალიან საინტერესო იყო პასუხი კითხვაზე, რატომ გადაწყდა, რომ ძალიან მასშტაბური პრინციპში დამატებითი ინვესტიცია განგახორციელებინათ იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს თქვენს ბიზნესში თავი კომფორტულად ეგრძნოთ. თან გასული წელი არ ყოფილა პატარა მონაგარით დასრულებული, რამდენიმე 47000-მდე სტუმარს უმასპინძლეთ. რატომ გადაწყვიტეთ და რა დაგჭირდეთ იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტა სისრულეში მოგეყვანათ? დიახ, ძალიან კარგი თემა, დიდი მადლობა ამისთვის. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში სამწუხაროდ არ არის ეს თემა ყოველ შემთხვევაში ისეთნაირად აქტუალური, როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ შეზღუდული უნარების მოქალაქეები არიან აბსოლუტურად ყველანაირად იგივე მოქალაქეები, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეებია, ამიტომ აუცილებელია მე ვთვლი და სახელმწიფომაც იზრუნოს და თითოეულმა ბიზნეს ოპერატორმა თუ თითოეულმა მოქალაქემ. ჩვენ გქონდა შარშან ძალიან წარმატებული წელი, 46000-ზე მეტი, 47000-თან ახლოს ტურისტი, რომელიმაც გაიარა დეგუსტაცია, ესე იგი ის არა უბრალოდ ვინც შემოვიდა და დაათვალიერა, არამედ ვინც ჩვენთან დააგემონაღვინო, შემოვიდა და ეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ჩვენ თუ ჩავთვლით იმას, რომ საერთოდ ღვინის ტურიზმი საქართველოში არ არის ძველი ტურისტების ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ კიდე. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ რუსეთთან ომმა საკმაოდ დაწია ეს ყველაფერი და საკმაოდ დიდად არის დამოკიდებული პოლიტიკურ სიტუაციაზე, თუმცა საკმაოდ სწრაფად მოხდა ამის განვითარება, ამას რა თქმა უნდა შეუწყო ხელი იმანაც, რომ თვითონ სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტია და საკმაოდ სწორი მიმართულებით ხდება მუშაობა. ასევე მინდა ვთქვა, რომ თვითონ ძალიან ბევრმა კომპანიამ დაიწყო ამაზე ზრუნვა, ამაზე პრიორიტეტები გადაიტანა უკვე შიდა გაყიდვებზე და ტურიზმზე, ამიტომ თავი შედეგი რა თქმა უნდა დადო. ჩვენ უნდა გითხრათ, რომ საალცას ზრდა ტურიზმის მიმართულებით ჰქონდა 47% 2016 წელთან მიმართებაში 2017 წელში. ჩვენ ვთვლით, რომ პირველი ორი თვის მონაცემებით ტურიზმში ზრდა კიდევ 45% გვაქვს, ამიტომ ვთვლით, რომ წელს გამოდის რამდენი წელი? თუ ხეშად ბატონო გზარო. წელს ჩვენ ვიცი რომ მოლოდინი მეტის გაქვთ ვიდრე 45000-მდე უნდა ავიდეთ. თუ შესაძლებლობებით განვითარება მოვასწარეთ ჩვენ ყველა პროექტი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ერთი არის რომ ტურისტების ნაკადის მოზიდვა, მეორე ამ ნაკადის მიღება და მართვა. გამკლავება. მან არის რა თქმა უნდა პატარ-პატარა პრობლემები, რომელსაც ვფიქრობ რომ გადავწყვიტოთ, თუმცა უნდა გითხრათ რომ
დრო ამისთვის საკმაოდ მწირია, იმიტომ რომ ჩვენთან ზამთარშიც არ ჩერდება ტურისტული სეზონი, ამიტომ ხდება პარალელურ რეჟიმში რაღაცების გაკეთება, თუმცა ძალიან მარტივი არ არის ეს ყველაფერი. რაც შეეხება შეზღუდული უნარების მოქალაქეებს, ჩვენ გქონდა შარშან რამდენიმე შემთხვევა, მათ შორის საკმაოდ საინტერესოა, ჩვენ გვაქვს შვილობილი საწარმოჩვენი შატო ყვარელის სასტუმრო, ასევე გვაქვს ჰოსტელი ყვარელი ინი, რომელიც თანაც ძალიან ხშირად გვაქვს ტურისტულ კომპანიებთან და ტუროპერატორებთან შეხება, რომლითაც ხშირად აქვთ ეს პრობლემა, რომ საქართველოში ვერ ჩამოყავთ ან შეზღუდული რაოდენობის, შეზღუდული უნარების პირები ჩამოყავთ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჯგუფში ერთი პირი მაინც არის ესეთი, მთელ ჯგუფს უძნელდება ურთიერთობა და მეორე, ჩვენ შარშან მქონდა ორჯერ ესეთი შემთხვევა, როდესაც უბრალოდ ბავშვი მოვიდა შეზღუდული უნარებით, ეტლით და ფაქტიურად გაუჭირდა გადაადგილება. ჯგუფი მოძრაობდა და ბავშვი და მშობლებიც რაღაცა სოლიდარობის ნიშნად აღარ შევიდნენ ტურზე და საკმაოდ მძიმეა ეს შესახედად, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ყველა ადამიანები ვართ და მე ხდება ამ ყველაფერს. ამიტომ წელს მოხდა დაახლოებით $250,000 ინვესტირება იმისთვის, რომ ადაპტაცია გავუკეთებინა ჩვენი მარნისთვის, რომ ადამიანების დაყოფა არ მოხდეს უბრალოდ რაღაცა ნიშანთვისებებით, რაღაცა ფიზიკური მონაცემების გამო. ფიქრობთ, რომ ჩვენ უკვე აპრილის შუა რიცხვებიდან უკვე შევძლებთ შეზღუდული უნარების ადამიანების მიღებას. ამის ძალიან კარგი საშუალება მოგვეცა ახლა დაანონსება. კარგი ეს ყველაფერი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს სავარაუდოდ არ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მოუმატებს ჩვენ ტურისტულ რაოდენობას, მაგრამ ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თავთან და ჩვენ ტურისტებთან, ჩვენ პარტნიორებთანაც ვიყოთ მართლები. ბატონო გზა, კიდე მინდა კითხოთ კორპორაციას გეგმებთან დაკავშირებით. 2018-ში რა გამოწვევები, რა გეგმები დაისახა სააქციო საზოგადოებამ და რას გეგმავთ კიდევ? ჩვენ მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ ზოგადად რომ კორპორაცია კიძმარაულზე, პატარა მონახაზივით გავაკეთებ თუ შეიძლება, ჩვენ ორი შვილობილი ღვინის კომპანია გვყავს, ეს არის კონჭოდა კომპანია და კახეთი კომპანია. ამასთან ჩვენ გვაქვს ჰიდროელექტროსადგური, მეგავატნახევრიანი ჰიდროელექტროსადგური ჩალაჰესი. გვაქვს რესტორანი ღვინის ეზო. თვითონ კორპორაციაში შიგნითვე ოპერირებს და სასტუმრო შატო ყვარელი. ამასთან ერთად გვაქვს ჰოსტელი ყვარელი. ჩვენ წელს გვინდა რომ დავამატოთ წელს ახლა ალბათ ერთ თვეში დაემატება სანაყინე ძირითადად ტურისტულ ინფრასტრუქტურას მიემევა და გვინდა გავაკეთოთ პატარა მაღაზია ქართული დესერტისთვის, ქართული ტკბილეულისთვის. იცით რომ საკმაოდ პრობლემატურია, ძალიან ძნელია. სუვენირებით ცალკე იქნება, მაგრამ იქნება ქართული ტკბილეული ამაზი შეფუთვით, რომელიც ეს სხვათა შორის ბადაგბა დაიწყო, საკმაოდ საინტერესო თემა, იმიტომ რომ ხშირად ხდება ესეთი რაღაცა, რომ რესტორნებშიც არ გვაქვს ქართული დესერტი. საჭმელების მრავალფეროვნება თითქოს არის, მეორეა რომ ადაპტაცია რამდენად ხდება ევროპულ ან მსოფლიოს მიღებულ კერძებთან, ამაზე ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. მე ვთვლი, რომ ამაშიც ალბათ სამწუხაროდ, ეხლა წამოვიდნენ ახალი თავის შეფები, მზარეულები, თუმცა ვთვლი, რომ საკმაოდ წირი რაოდენობაა და განსაკუთრებით რეგიონებში ამაზე ძალიან ბევრია სამუშაო. რეგიონების ინფრასტრუქტურა ვითარდება, უნდა ვთქვათ, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვისურვებდით უფრო მეც, ახლა მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრს მუშაობს კახეთის გუბერნია, მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბატონ ირაკლის, მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გუბერნატორი ყავს თუ ოდესმე ყოფილა, იმიტომ რომ საკმაოდ კრეატიული და კარგი ადამიანიც არის და კარგი მოაზროვნეც არის, მენეჯერიც არის, თუმცა ერთი რაღაცა არის, რომ გუბერნატორის
ფუნქციები და უფლებები საკმაოდ შეზღუდული. ეგ უდაოდ არის ჩვენზე არ არის, თუმცა უნდა ითქვას, რომ შეიქმნა ბორდი, რომელთანაც დათბირობს, როგორ განვითარდეს, რანაირად განვითარდეს, თვლი რომ ეს ძალიან კარგია. ასევე რეგიონის ხელმძღვანელობა საკმაოდ ახალგაზრდა და მოქნილი ხელმძღვანელობა მოვიდა საკომუნიკაციოთაც და აზროვნებითაც. ძალიან ძნელია, როდესაც ჩამოყალიბებული აზრი აქვს იმის გარღვევა და ადამიანი, რომელიც აზროვნებს შემხედრად, განვითარების შემხედრად და არა იმის საწინააღმდეგოდ, მაგალითად მოგეხსენებათ ალბათ 90-იან წლებში ალბათ ბატონი გიორგი იმ დროიდან მოდიოდა თვლიდნენ, რომ ტურიზმის სფეროში მომსახურე სფერო არის ალბათ ვიღაცეებისთვის, არა ქართველებისთვის, იმიტომ რომ რაღაცა იცლებოდა, რომ დამამცირებლად ეს მენტალიტეტი სამწუხაროდ კიდე დარჩა. თუმცა თელ მსოფლიოში ესია, რომ ტურიზმის და მომსახურების სფეროში ყველაზე უფრო განათლებული ხალხი ყავდება, იმიტომ რომ ეს არის ურთიერთობა ადამიანებთან, ამ ადამიანმა უნდა იცოდეს საკმაოდ ფართე თვალსაჩინო უნდა ქონდეს, საკმაოდ კარგი განათლება უნდა ქონდეს, ენებს რო თავი დავანებოთ ამის გარდა. ამიტომ აქ საკმაოდ ბევრი რაღაცა იცვლება, მაგრამ იმისიც უნდა ვაღიაროთ, რომ საკმაოდ ახალგაზრდა სახელმწიფო ვართ და ბევრი რაღაცა დრო გვეჩქარება და აქაც ისე ვერ გაგიშვებთ, ჩემი ბოლო კითხვა ბატონო გზარ იქნება თვითონ ღვინის ინდუსტრიასთან მიმართებაში. თითქოს მოუმატეთ საუბარს, მოუმატეთ დებატებს. შედეგები სახეზეა სასურველია, მაგრამ მეტად რო დივერსიფიცირდეს ბაზრები. რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც მაინც ქართული ღვინის ინდუსტრიის წინაშე დგას თქვენ როგორც ერთ-ერთი ძირძველი ქართული ღვინის კომპანიის წარმომადგენელი? კი, მე გეტყვით, რომ ჩვენი კომპანია მართლა ერთ-ერთი პირველია, ჩვენ ერთ-ერთი პირველი სააქციო საზოგადოება ვართ საქართველოში, არა მარტო ღვინის კომპანიებში და ერთ-ერთი პირველი ღვინის კომპანია ვართ დღეს არსებული ან მომუშავე ღვინის კომპანიებთან მიმართებაში. რაჭაში არის რამდენიმე ძველი კომპანია, რომელიც სამწუხაროდ თუ როგორც არის ისეთ დონეზე არ არიან წარმოჩინებული და იმედია რომ ამის ყველაფრის შეძლებენ ამას ყველაფერს. ჩვენ კომპანიას მაგალითად 19 ქვეყანაში გააქვს პროდუქცია, ჩვენ საკმაოდ დივერსიფიცირებული გვაქვს ბაზრები. არც ერთი მე ხლა როდესაც კომპანიაზე გესაუბრებით, ჩვენ მე გესაუბრებით ჯამურად, ორივე შვილობილ კომპანიაზე და კინძმელ კორპორაცია კინძმელზე 2 მილიონი ბოთლი ვაწარმოებთ. 19 ქვეყანაში და არც ერთი ქვეყანა არ არის, რომელსაც 20%-ზე მეტი უკავია ჩვენს პაკეტში. ეს საკმაოდ კარგი მონაცემია ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, თქვათ საქართველოში, როდესაც გაიყიდა 70 მილიონი ბოთლი შარშან, დაახლოებით ვიძახი 60% ცოტა მეტი რუსეთის ბაზარს უჭირავს, ჩვენ პაკეტში რუსეთს უჭირავს 10%-ზე ქვემოთ. ეს რა თქმა უნდა არც კარგია და არც ცუდია, უბრალოდ ის არის, რომ დივერსიფიცირება აუცილებელია სტაბილურობისთვის და ყველა. ერთ-ერთი ხელშემწყობი მინდა გითხრათ, დღეს საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს ქართულ მეღვინეობას, იმიტომ რომ დღეს მინდა გითხრათ, რომ სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა ბატონი ლევანი, ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი გიორგი, ეს არიან ადამიანები, რომლებიც მე ვიტყვი, რომ ამ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მცოდნე და განათლებული ხალხია, ეს საკმაოდ გვიწყობს ხელს, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო პოლიტიკა აქამდე რატო ხდებოდა სხვანაირად, რომ ხშირად ცვალებადობა აი ამ კადრების იწვევს გრევას, მაგალითად ჩვენი სტრატეგიას ვავითარებთ 2000 თუ არ ვცდები 5 წლიდან, რამდენიმე სტრატეგია დაიდო, განვითარების სტრატეგია, რომელიც ყოველი ახალი სააგენტოს ხელმძღვანელი და ყოველი ახალი მინისტრთან ერთად მარტო გადახედვა კი არ ხდებოდა, ახლიდან იწერებოდა და ეს საკმაოდ აგვიანებს ამ პროცესს. დღეს დაწყებულია ისეთ მნიშვნელოვანი პროექტები, როგორიც არის კადასტრი, ვენახების კადასტრი, რომლის გარეშეც მეღვინეობა ფიზიკურად წარმოუდგენელია და ღვინის ეროვნული სააგენტოს მუშაობა თითქმის შეუძლებელია. კადასტრი რამდენიმე რეგიონში გაკეთდა, მაგრამ აუცილებელია რომ ბოლომდე მივიდეს, იმიტომ რომ კადასტრი დაიწყო 2006 წელს და მე შეჩერდა რაღაცა პერიოდით, ხო? ამიტომ იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, ჩვენ ინიციატივაც ჰქონდა და
ახალი სტრატეგიაც არის, რომ შეეცვალა ფორმატი ღვინის ეროვნულ სააგენტოს და მოხდეს რაღაცა მსგავსი როგორც მაგალითად როგორც პალატის ტიპის ან ფონდის ტიპის, სადაც მეწარმეებიც მიიღებენ მათ შორის მევენახეების და მეღვინეების მონაწილეობას, ეს მოგცემს ჩვენ სტაბილურობის მედგარანტიას, მაგალითად აღარ მოხდება ერთი ადამიანის მიერ შერჩევით დანიშნულების პოლიტიკა იქნება სტაბილური. მოხსნა ვთქვათ სხვადასხვა ნიშნით, თუნდაც პოლიტიკური. თუნდაც ხო, თუმცა უნდა ითქვას, რომ დღევანდელ შემთხვევაში ძალიან ბევრი ინიციატივაა თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, ახლა მე აღარ გავმეორდები, რაც მთავრობამ გაახმიანა, რაც ეხმარება დარგსაც და მარტო მეღვინეობას არა, მაგრამ მეღვინეობასაც, მათ შორის და ტურიზმსაც, რაც საკმაოდ კარგ პირობებში გვაყენებს, ესე ვთქვათ. მადლობა ბატონო გზა, ძალიან დიდი მადლობა და იმედია რომ ეს თქვენი პრემიერა, ასე ვთქვათ, საქმიან დილაში და მადლობა ყველა კეთილი სურვილისთვის, გაგრძელდება მომავალში ხშირი სტუმრობით. ის რაც ასე ამ შემთხვევაში აღარ განავრცო ნუგზარ ქსოვილმა კორპორაცია ქინძმარაულის გენერალურმა დირექტორმა, მე დავამატებ ჯერ კიდევ 1991 წელს სააქციო საზოგადოება ჩამოყალიბებული კორპორაცია ქინძმარაული იმ პერიოდიდან მოყოლებული, როცა ჯერ კიდევ ვაუჩერიზაციის ეპოქა იყო, ჩამოყალიბდა სააქციო საზოგადოებად არჩეულებრივი გუნდი დამფუძნებლებისა და მენეჯმენტისა, რომელიც დღემდე ავითარებს ამ ერთ-ერთ ყველაზე ძირძველ ღვინის ქარხანას, თამაზ კენჭაშვილის ხელმძღვანელობით, დღესაც ჯანზეა, როგორც მითხრა აგერ ბატონმა ნუგზარმა და აგერ მოკითხვას უთვლი მას საქმიანი დილის სტუდიიდან და ბარაქალა და მეტი შემოსავლები თქვენ და წარმატებები ქართულ ღვინოს. დიდი მადლობა, რომ ინარჩუნებთ ქართული ეკონომიკის სიმძლავრეებს და ავითარებთ მას და შესაბამისად ქართულ პროდუქციას ასე არეკლამირებთ უცხოურ ბაზრებს.